საპარლამენტო უმრავლესობამ პრეზიდენტის პრემიერ-მინისტრის პოსტზე პარლამენტისთვის წარსადგენად გიორგი კვირიკაშვილის კანდიდატურა წარუდგინა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი ირაკლი ღარიბაშვილი დღეს საპარლამენტო უმრავლესობის ხდომას დაესწრო, რომელზეც პრემიერ-მინისტრობის ახალი კანდიდატის შესახებ მსჯელეს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა ირაკლი ღარიბაშვილს გაწეული საქმიანობისთვის მადლობა გადაუხადეს და გიორგი კვირიკაშვილის წარმატებები უსურვეს. ხდომის შემდეგ პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა მედიისთვის ერთობლივი განცხადებები გააკეთეს. სამი წელი ვიმუშავებთ და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერი იყო ჩვენი თანამშრომლობა. მე მინდა ვუსურვო წარმატებები კიდევ ერთხელ ბატონ გიორგის, მის გუნდს. რაც შეეხება ჩემს გადაწყვეტილებას, მე ვფიქრობ, ჩემს გამოსვლაში ყველაფერი იყო აბსოლუტურად ნათელი. არ იყო ბატონო. მე ამ გადაწყვეტილებაზე დიდხანს ვფიქრობდი და როგორც ჩემს გამოსვლაში ეს აღნიშნე, სწორ დროს შევარჩიე ეს ამ გადაწყვეტილების გამოცხადების დრო. მე მინდა გიორგი კვირიკაშვილს უსურვო წარმატებები. გიორგი საპარლამენტო უმრავლესობამ დღეს ოფიციალურად გამოაცხადა ჩვენს საერთო კოალიციურ კანდიდატად. მე დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს დღეებში ძალიან დიდი შრომა იქნება გაწეული იმისთვის, რომ ჩვენ დავასრულოთ ეს პროცესი და ახალ წლამდე საქართველოს ყავდეს ახალი მთავრობა. გიორგი კვირიკაშვილი არის ჩვენი გუნდის ძალიან აქტიური წევრი პირველი დღიდან. მე წილად ხვდა ბედნიერება, რომ ყოფილიყავი ვიცე-პრემიერი, როდესაც ბატონი ირაკლი იყო პრემიერ-მინისტრი, და ასევე იმ დობისთვის, რომელიც მან სულ ცოტა ხნის წინ გამომიცხადა. ასევე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო უმრავლესობის თითოეულ წევრს, რომელმაც ნდობა გამოხატა ჩემი პრემიერ-მინისტრობის პოსტზე წარსადგენად. ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა ქვეყნის და თითოეული მოქალაქის წინაშე და მე ვეცდები, რომ მაქსიმალურად დავიხარჯო ამ პასუხისმგებლობის აღსრულებაში.